კაბელების საქმის ახალი გარემოება და მცოცავი ოკუპაციის მორიგი ფაზა იქნება ჩვენი განხილვის საგანი თავდაცვის მინისტრთან, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება საღამოშიდობისა. ქაბატონო თინა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რა თქმა უნდა, დავიწყებთ კაბელების საქმით. თქვენი მიერ მიღებული გადაწყვეტილებით, რომ აღადგინოთ თანამშრომლების დიდი ნაწილი სამსახურში, ამას საზოგადოების დიდი ნაწილი ძალიან პოზიტიურად შეხვდა. თავისუფალი დემოკრატები არიან კმაყოფილები და მადლიერი, თქვენ მოისმინეთ ეს კომენტარებიც, მაგრამ არის მოსაზრება, რომ თქვენს გუნდში არის ამ საკითხთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა. მაგალითად, თია წულუკიანის კომენტარი მოისმინეთ, რომელმაც განაცხადა, რომ ის სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას დაელოდებოდა და ასევე სხვათაშორის თავისუფალი დემოკრატები გამოთქვამენ ვარაუდს, რომ პრემიერ-მინისტრის არ ეთანხმებოდა ამ თქვენს გადაწყვეტილებას. მაინც რა გითხრათ, გუნდში არის ამაზე თანხმობა? გამარჯობა პირველ რიგში. მე ვესალმებ თქვენს მაყურებელს. მე რაც მოვისმინე თქვენ სიუჟეტში და დღეს რაც წავიკითხე, ყველაფერი გასაგებია ჩემთვის. მე შემიძლია დავეთანხმო თეატროლოგიას სიტყვასიტყვით იმაში, რაც მან თქვა. იმიტომ რომ ის არის პრინციპულად განსხვავებული იმ მდგომარეობისგან, რომელიც თავდაცვის სამინისტროში არის შექმნილი. მე დიდი სიამოვნებით მივიღებდი ყველა მადლობას და ყველა აღრთოვანებას, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მხოლოდ და მხოლოდ კანონის მოთხოვნების შევასრულე. იუსტიციის მინისტრი ბრძანებს, რომ მის სამინისტროში ესეთი წესია იმის შემდეგ, რაც ის მინისტრია. მე არ ვიცი, რა წესი აქვს იუსტიციის სამინისტროში არაფორმალურად დადგენილი, მაგრამ არსებობს ჩვენ ქვეყანაში კანონმდებლობა, რომელიც ფორმალურად არეგულირებს ურთიერთობებს თანამშრომლებსა და უწყების ხელმძღვანელებს შორის. ასევე ის ამბობს, რომ თუ კი მსჯავრდებული არის, ამბრალდებულიო, მაშინო გავათავისუფლებთ ხოლმე დროებით. და ესეც არის განსხვავებული გარემოება, ჯერ ისევ ჩვენ შემთხვევაში მსჯავრდებულებზე არ არის საუბარი და მსჯავრდებული თუ არის ადამიანი, ის თავისუფლდება სამსახურიდან, ეს კანონის წესია და არა რამე არაფორმალურად დადგენილი წესი. რაც შეეხება ბრალდებულებს და მათ გათავისუფლებას, არც ერთი ბრალდებული არ ყოფილა გათავისუფლებული თავდაცვის სამინისტროდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, არც იურიდიული კაზუისტიკა არ არის, საქართველოში უყვალთ ხოლმე თქმა, რომ აი რა მნიშვნელობა აქვს კანონის ამა თუ იმ პუნქტში რა წერია, ეს რთულია, გაუგებარია, მოდით მარტივად ავხსნათ. სინამდვილეში ყველაფერი ძალიან მარტივად არის. მინდია ჯანელიძემ 2014 წლის ნოემბერში მიიღო გადაწყვეტილება, სადაც ჩავითეთ რა წერია, რომ ამ ადამიანებს შეუჩერდათ, ისინი გათავისუფლებული არ ყოფილან. შეუჩერდათ უფლებამოსილება თავდაცვის სამინისტროში ძალიან კონკრეტული აქტის, ძალიან კონკრეტული პუნქტის შესაბამისად და მე გიკითხავთ ჩანაწერს სისხლის სამართლის დევნისას მოსამსახურის მიმართ საპატიმრო ხასიათის აღკვეთის ღონისძიების შეფარდება. ეს ნიშნავს მარტივ ენაზე იმას, რომ აღკვეთი ღონისძიება თუ არის პატიმრობა, რაც ამ ადამიანების მიმართ იყო გამოყენებული, აი ეს პატიმრობა რომ არისო, ინდია ჯანელიძემ ბრძანა 2014 წლის ნოემბერში, ამიტომო შეუჩერა უფლებამოსილება ამ ხალხს. მე ეს ადამიანები ფორმალურად სამსახურში არ აღმიდგენია. მე არ გამომიცი აქტი, რომელშიც ეწერება, რომ მაგალითად ბატონი ნუგზარ კაიშაური დაინიშნოს ამ ადამიან თანამდებობას. მე რაც გავაკეთე იყო ის, რომ აქტი, რომელმაც საფუძველი დაკარგა, ანუ ინდია ჯანელიძეს მიერ მითითებულ ბრძანებაში მითითებული პუნქტი, რომ ეს ადამიანები იყვნენ პატიმრობაში, გაქრა და შესაბამისად ეს ამ აქტმა ძალა დაკარგა. მე გუშინ გამოვეცი ბრძანება, რომლითაც აი ეს აქტები გამოვაცხადე ძალა დაკარგულად, რაც რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად ეს ადამიანები დაბრუნდნენ 2014 წლის ნოემბრის იმ რიცხვამდელ, ეს არის 13 ნოემბრის ბრძანება 2014 წლის 2014 წლის 13 ნოემბრის ბრამდელ მდგომარეობაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ აქტმა ძალა დაკარგა, რადგან მას საფუძველი გამოეცალა. ამიტომ აქ რაიმე ხა პოლიტიკური სარჩულების მონახვა, ვიღაცა უკმაყოფილოა, ვიღაცა ბედნიერია, ვიღაცა გაბრაზებულია, თინა კარგი გოგოა, ინახე როგორი მაგარი გადაწყვეტილება მოხდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, სიამოვნებით მივიღებ ამ კომპლიმენტებს, მაგრამ ერთადერთი რაც გააკეთა თავდაცვის მინისტრმა იყო ის, რომ კანონის მოთხოვნა შეასრულა და გარწმუნდით რომ 2015 წლის 1 მაისიდან რაც მე თავდაცვის დავინიშნე, ეს მუდამ ამ საკითხს თავიდანვე დაერქვა პოლიტიკურად მოტივირებული, მაგალითად თავისუფალი დემოკრატების მხრიდან. პრემიერის პოზიცია თუ არის თქვენთვის ცნობილი ამ საკითხთან დაკავშირებით? ამ საკითხს პოლიტიკური პოზიცია, პოლიტიკური სარჩული მისცა ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა და მორჩა. ამიტომ რომ ერთი ადამიანი ან ერთი პოლიტიკური ძალა რაღაცაზე საუბრობს, რომ ის არის პოლიტიკურად მოტივირებული, ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული. ეს ერთი და მეორე, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ყველა ადამიანი თავის შეფასებას აკეთებს და მე ხლა მათ შეფასებებში ვერ შევალ და ვერ განვსჯი ამისთვის, მაგრამ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი სწორედ ეს არის, რომ დღესაც აჟიოტაჟი ისევ მათ ატეხეს,
Մաշի ռոտ է սացակմը պիրիքտար, եխա, իկնեպ չամող ալիպ դետ խոյլանի երթատ, իմի տոմրով, էրդիս խրի ամբով ենրով, այբ իձին այվանի շուլի ռոմ մաս տավիս դրոզը իրակլի ալասանիաստան անգարիշ գործորը Անո իմ դղիդան հած մետ ավինիշն է տավդայց մինիստրատ, իխարում բիծն այվանիշում մերտիրոն լոտ գադաց մուտա չէ իմ տավդայց մինիստրով ադա ամիտոմ դավինիշն է տավդայց մինիստրատ, իմիտոմ որոմ վար միս մի մարդ լոյի ալուրի Դարով միս խոլավ ձանեպած դա մոտխոնած դավեմ որ չելով ոտի դա ամիտոմ դավինիշն է տավդայց մինիստրատ էխլա։ Այխա չամող ալիպ դետրարով գորարի սակվ է միտորով, թու ես որիվի ամբավի ստորիա, մաշին տղես ես ադամիան էպի արունայուկն Հոմիտաց մա թուպրեմ մոսլև ակոնդա չեչերևուլ դա, իս խալխիտ խեիդան աղդգենիլիա ծակութար թանամդեղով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 ovov Ասետ գադացխոտի լեպևց, ռոմ կոնդես, պրոբլեմա սակարտոլոս դղեմանդոլում թավորուպաշի, անու, կանոնի էր գադացխոտի լեպևց, կանոնի դատգեն իլ էրթադերտ գադացխոտի լեպևց, ռոմ եքնեմով դոս պրոբլեմա, մե մինիստրի մելի աղտկա սամսախուրշի, հատ չեխեպա մեխութես, գիզող լոնց։ Մեխութես թավադավուս, գանցխադեպած էրիլի։ Թու կավտ հիալուրի միզեզի, թու իցիտ միզեզի ռայիխո, ամ գանցխադեպիսը, թու մոգմ արդավտիս սամսախուրշի, աղտգենազը վեր մոմարդավուս, իմի տոմրով ման թավիսի գանցխադեմի դատովա թանամդեպովա, դա թու միս գադացխոցրով ունդարով մի մուշահոս կուլավ տավդացամինստրոշի, գայերոշի սակարտոլոս էլ չմա, սարտաշերուսը սազոգադոյ բաս մողուծով դա ուպրոմ մետի ակտի ուրովիսկ են Հուսատիս ինա, ուտեք մանգրամիս գավսիս տիպիս գանցխադեպեպը թպիլիշից կետտեպա, իսմիս էսետի սկեպտիկուրի գանցխադեպ Արա այցի տարարի եխ, մեր առավոր կոմենտատորի իրոս, հադացույն մեր ամեցուցիս մարս նախավուս, մեր ամեզը կոմենտարևի բակետով, մեր առուց մեր իմ չո են սխել զուպլուված իմաշ ծաբրալ է վենրով, այսին ամդուլեջ նատոշկ է արոնդատ, իսէ ուբրալու թամբով են թորսին ամդուլեջ է ուսը չի ունդատ, ոտա էխա, էս էտ խալ սուերապերս ուեր ուպասուխ է, արդ սուրուլի մակսուրամի ուպասուխով, դա արդ հարիս չեմի ամոցանա, ռոմ ասատ ադամիան նեպս, Չու են ամոցան արիս, ոլապարակոտ չու են սազուգադոյապաս, ռոմելից էլոդեպա կատացխոտ իլեպեպս, էլոդեպա շատեգեպս, էլոդեպա վիտարեպիս նորմալիզացիաս։ Դը սորոտ ամադամիանևիս չու ենի լոյալորի մոգալակեպիս, Մինդով ուտխարում սակարտոլոս խելիսուպրեպա, իսեր ուգործ առազրոս խոլոպերսակ էտեպսի միստիսրոմ պրոբլեմը բիղոս մինիմալի զիրեպուլի անսայարդոտ կակրեստումցաս ամծուխարոտ դղեմանդելիմ սոպլի վարիսի միս դաստորիրո չվենի ամոցանը արիս, ռոմ վիխոտ մուդմիվատ ակտի ուրատ կմերիթատիմ նարատիվշի, ռոմելիս դղեմանդոլ սոպլիոշի շեիքնա, վիխոտ թանամոնած իլեղ ոլային պրոցեսիս, ռոմելիս դղեսպ սոպլիոշի մեմ դինարևովս,
იმისათვის რომ ამერთობლივი ძალისხმევების შედეგად ერთის მხრივ შევაჩეროთ რუსული აგრესია და მეორეს მხრივ ვაიძულოთ ისინი რომ დაბრუნდნენ ოკუპაციამდელ ტერიტორიაზე, ანუ საკუთარი ქვეყნის რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე დაბრუნდნენ რუსეთის შეიარაღებული ძალები. ეს არის საქართველოს ხელისუფლების ამოცანა და არა რაღაცა სახლობანას და ომობანას თამაში, რითიც დაკავებული იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც დღეს ჩვენ გვაკრიტიკებს. ბოლო კითხვას დაგესვამთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო რჩება, თქვენი ვიზიტი არის დაგეგმული შეერთებულ შტატებში, ვისთან გექნებათ შეხვედრა და რა არის ამ შეხვედრის დღის წესრიგი, მოკლედ რომ ვითხრათ. კი, მე შაბათს მივდივარ ვაშინგტონში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში შეხვედრა მაქვს ჩემს კოლეგასთან, თავდაცვის მდივანთან. შეხვედრები გვაქვს ასევე თეთრ სახლში, სახელმწიფო დეპარტამენტში, ძალიან ბევრი შეხვედრა დაგეგმილი ამერიკულ მედიასთან, საერთაშორისო მედიის წარმომადგენლებთან, იქაურ ეგრეთ წოდებულ think tank-ებთან, ანუ არასამთავრობო ორგანიზაციებთან. აგვისტოში კონგრესი არ მუშაობს, ამიტომ სამწუხაროდ კონგრესში არ გვექნება შეხვედრები, მაგრამ გარდა ამისა პრაქტიკულად ყველგან და ყველა დონეზე იქნება შეხვედრები. ჩვენი მთავარი დღის წესრიგი ცნობილია, არაფერს სიახლეს არ ვიტყვი. ერთის მხრივ ეს არის ქართულ-ამერიკული ურთიერთობების კიდევ უფრო გაძლიერება, უფრო მეტი სიმჭიდროვე სიახლოვე ამ ურთიერთობებში. ჩვენ წინსწრებად გავაგზავნეთ ვაშინგტონში ის საკითხები, რომლებზეც გვინდა თო გვაქვს სურვილი მათთან ორ მხრივ ფორმატში საუბრის და მეორე მხრივ ეს არის ამერიკული მხარის მხარდაჭერის მოპოვება ნატოს მინისტერიალსა და დაგეგმილ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თინა ხიდაშელი.